ალბათ დამეთანხმებით, რომ თინეიჯერები შეხვედრის ერთ-ერთი ადგილი სხვადასხვა ფორუმებია. მე ყოველკვირეულად დავათვალიერებ მათ, რომ ნახო რა თემებია აქტუალური. შემდეგ კი შევეცდები გავარკვიო, მხოლოდ ფორუმზე ასეთ თუ ზოგადად. ში ყველაზე სკანდალური თემა ფორუმებზე და ზოგადად ქალაქში ერეკლეს ქუჩაზე გამართული ჰელოვინი იყო. სწორედ ამიტომ გადაწყვიტე ამ თემაზე იყოს გამოკითხვაც. შენ მიიღებდი თუ არა მონაწილეობას ესეთ კარნავალში, ჰელოვინის კარნავალში? არა, ნამდვილად არა. კი, მივიღე უკვე. სიამოვნო. ჰელოვინი ვისწავლე. ჰელოვინი. არ გვისწავლე, არა ვიცი რაც არის. ჰელოვინი რა არის? მე არ ვცნობ. დღესდღეობით რომელიც ჩვენ რელიგიასთან არ არის ახლოს. ეგ რა ღონისძიება არის? ხარი მონაწილეობა უნდა მივიღო? სატანისკები თუ არის და მაგნაირი ის კონცერტი თუა ბაზარი არა. თუ მეცლება აუცილებლად უეჭველი. კი, რა არის მან? სასირცხვილო და რამე სიამოვნებით მივიღებდი, უბრალოდ წელს არ ქონდა დრო რომ წასულიყავი. გაგაღიზიანებდა თუ არა ჰელოვინზე სატანის ფორმაში ჩაცმული ახალგაზრდა? არ გამაღიზიანებდა, იმიტომ რომ მე ვიყავი ჰელოვინზე სატანის ფორმაში. ეშმაკი ვიყავ პატარა საყვარელი. სატანის ფორმაში ჩაცმული ადამიანი ხ სატანას როგავს, ძალიან ცუდი შთავეჭდილება სტავებს. დაუბრიდა ეგრე. არ ნიშნავს რაღაც სატანის რაღაც კოსტუმში იყოს რაღაც ჩაცმული, რომ ეს რაღაც უკავშირდება რაღაც მასონებს და რაღაც. არ ჩვენები მომენტია და ძალიან მისაღები იქნება და დიდი სიხარული წავიდა და მეტად ძალიან ჰელოვინის დღესასწაულზე არ არის პრობლემა არანაირი. გაღიზიანებთ არ გამაღიზიანებდა? პროსტა რა პონტია სატანის ფორმაში? Ну, არ გამაღიზიანებდა, ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ არის. ეს არის ჰელოვინი და ერთგვარი ტრადიციის მსავით არის, რომ ფორმა გეცვას ჩაოლებრივი ადამიანისგან განსხვავებული. შმოკის ფორმიან. Ну, ვიცი, ალბათ არანაირი. შენი აზრით, სასულიერო პირმა უნდა დაარბიოს თუ არა ჰელოვინი? სასულიერო პირს, ну, რელიგიურად რა თქმა უნდა არ არის ერთეული, მაგრამ მარტო რელიგიას არ არის ხო ცხოვრება? მე მაგათ მისწორდება ჰელოვინი ასწორებს, დაია. ალბათ არა, თუმცა რელიგიურად არ არის მიღებული ჰელოვინი. არა, სასულიერო არ უნდა გონდეს ჰელოვინს, იმიტომ რომ ჰელოვინზე უნდა ეჩოს ყველას. მაგეთ ფორმები და მიღებული. არა, რატომ? იმიტომ რომ მეგონი უცხინარია ძალიან და ნუ რატომ? გასართობა ჩვენიერია. არავის არ აქვს უფლება, ვისაც უნდა ისე გაერთობა, რომ დღესაც უნდა იმ დღეს და არ მიმაჩნია სწორად. ო, ეგ არის უბრალო გართობის ერთ-ერთი საშუალება, რა ვიცი. არ უნდა მიიღოს ზედმეტად სერიოზულად და ეგ არის.